ეს რა ხდება? ესეც მშობიარობს? ექიმო, იქნებ გააჩეროთ ეს პროცესი, არ მინდა ჩემი შვილის მშობიარობის ყურება. შვილო, მთავარია საპონი არ დაგივარდეს აბაზანაში. დაიმახსოვრე. რატო მამა? დაიმახსოვრე შვილო. არა. აცი შენ იქნები ბინძური. შვილო. ეს საერთოდ მე შენგან მინდა ბავშვი, მაგრამ შენ თვითონ ხარ ბავშვი, საერთოდ არაფერი არ გასმის შენ. ნაიხო, მიდიხარ ხო? მოდი, გესაუბრები, მოდი. ო, მშვენიერია, ეს ნაღდა ჰოლანდიური ყველია. ამიწონეთ სადღაც 9 კილო. მადლობა.